შეხვედრები პირველ რიგში შეხვედრა ქონდა არაბთა გაერთიანებული საამიროების პრეზიდენტთან, აბუ-დაბის მმართველთან, ასევე ქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრები მინისტრებთან, მთავრობის წევრებთან და განვიხილეთ ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობების სხვადასხვა ასპექტი, პოლიტიკური თანამშრომლობა და ბევრი იმშელეთ, რა თქმა უნდა, ეკონომიკურ პროექტებთან დაკავშირებით გამოიკვეთა კონკრეტული ძალიან საინტერესო მიმართულებები, სადაც კიდევ უფრო მეტად შეგვიძლია გავაღრმავოთ თანამშრომლობა ორ ქვეყანას შორის. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ დღეს ჩვენ ხელი მოვაწერეთ მემორანდუმს, რომელიც ითვალისწინებს უპრეცედენტო ინვესტიციის განხორციელებას ჩვენს ქვეყანაში. ეს არის 6 მილიარდი დოლარის მოცულობის ინვესტიცია, რომელსაც საქართველოში განახორციელებს კომპანია, რომელსაც აქვს გამორჩეული გამოცდილება საინვესტიციო მიმართულებით. ეს არის ცნობილი MR ჯგუფი. განხორციელდება ძალიან საინტერესო პროექტი, ეს არის მულტიფუნქციური დეველოპერული პროექტი, განვითარდება მულტიფუნქციერი ინფრასტრუქტურა, ერთი მხრივ თბილისში, მეორე მხრივ ბათუმში, გონიოში. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას, კიდევ უფრო დააჩქარებს ეკონომიკური ზრდის ტემპებს, შეიქმნება ახალი სამუშაო ადგილები და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტად მოიზიდავს ინვესტორებს, სხვა ინვესტორებსაც ჩვენს ქვეყანაში. მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს პარტნიორებს, მეგობრებს, ხელისუფლებას, არაბთა გაერთიანებული საამიროების ხელისუფლებას და MR ჯგუფს, მის ხელმძღვანელს, ბატონ ალაბარს, ყველას განსაკუთრებული მადლობა თანამშრომლობისთვის და დღევანდელი შეთანხმებისთვის, რასაც ექნება განსაკუთრებული მნიშვნელობა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის. და შუადერეფნის ნაწილი იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი, ასევე გუშინ ითქვა, რომ საპორტო ინფრასტრუქტურამ შანიპორტი ეგრეთ წოდებული აშენდება. გვაინტერესებს ამ მიმართულებითაც თუ შედგა მოლაპარაკებები და რამდენად მნიშვნელოვანია შუადერეფანში საქართველოს როლი. რა თქმა უნდა, ბევრი ვისაუბრეთ ჩვენი ქვეყნის დაკავშირებადობის ფუნქციის განვითარებაზე და ამ ყველაფერში არაბთა გაერთიანებულ საამიროებთან თანამშრომლობაზე არაერთი პროექტი იქნა განხილული. ჩვენ მივესალმებით მხოლოდ მივესალმებით ჩვენი მეგობრების თანამონაწილეობას ასეთი პროექტების განხორციელებაში. განსაკუთრებული გამოცდილება აქვს არაბთა გაერთიანებულ საამიროებს, მათ კომპანიებს შესაბამისი მიმართულებით ძალიან მჭიდროდ ვიმუშავებთ მათთან, როგორც ხელისუფლებასთან, ასევე კომპანიებთან, იმისათვის, რომ მათი თანამონაწილეობით უსრულყოთ ყველა შესაბამისი პროექტის განხორციელება. საბჭოში მიმდინარეობს სესიაზე, რომელიც დღეს იწყება, მიდაკითხოთ საქართველოს დელეგაციისთვის საპარლამენტო ასამბლეაში მანდატის შეჩერების საკითხს და ეს არის ოპოზიციის სურვილი, როგორია თქვენი მოედანი და რა პოზიცია შეიძლება იყოს ამ მხრივ და ასევე როგორ ფიქრობთ ოპოზიცია მარტო მოხდეს ამ მსგავს გადაწყვეტილებებს არის. ვერ გეტყვით რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული, რაც შეეხება ოპოზიციის მოქმედებას, ჩვენ ვიცით, რომ მათი მოქმედებები არის თავიდან ბოლომდე გარედან კოორდინირებული შესაბამისი სუბიექტების მიერ, ვისაც არ სურთ ქვეყნის წინსვლა და განვითარება, თუმცა ისინი ვერ აღწევენ საკუთარ მიზნებს ძალიან მოთხ წლის განმავლობაში და ამ შემთხვევაშიც მათი ნებისმიერი მცდელობა, რომ ქვეყანას რაიმე ზიანი მიაყენონ, არის რა თქმა უნდა განწირული წარმატებლობისთვის, ეს ხება როგორც ოპოზიციას, ასევე მათ მფარველებს ქვეყნის გარეთ. თუმცა თავისთავად ეს არის სამწუხარო, მაგრამ საზოგადოება ხედავს ყველაფერს და საზოგადოება აფასებს კიდეც ყველაფერს. არაერთი დაპირება მოვისმინეთ ოპოზიციის მხრიდან, რომ რაიმე კონკრეტულ გეგმას შესთავაზებდა მათ მხარდამჭერებს და აქამდე გეგმა ვერ ვნახეთ. აი რა მიუთითებს ეს რა მდგომარეობაში ახლა ოპოზიცია? ოპოზიციას სინამდვილეში აქვს ერთადერთი გეგმა, ეს არის თვითლიკვიდაციის გეგმა. რეალურად იმ ქმედებებით, რასაც ისინი ახორციელებენ, არჩევნების შემდეგ ისინი ახორციელებენ თვითლიკვიდაციას, თვითონვე ასუსტებენ კიდევ უფრო მეტად საკუთარ პოზიციებს. შესაბამისად ეს არის კარგი, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული სისტემის განვითარებისთვის, რაც ნაკლები იქნება რადიკალური პარტიები და რადიკალიზმი ზოგადად ჩვენს ქვეყანაში, მით უფრო სწრაფად განვითარდება ჩვენი დემოკრატიული სისტემა. შესაბამისად ჩვენ მხოლოდ მივესალმებით ოპოზიციის შემდგომ დასუსტებას. მithomის საკითხი რა გავაგრძელოთ, ჩვენ ყველა მიმხილებთ თავდასხმა, რომელიც განხორციელდა ქართული ოცნების წარმომადგენლებზე, როგორი არის თქვენი შეფასება? ეს არის ლიბერალური ფაშიზმი, რა თქმა უნდა, არის კატეგორიულად მიუღებელი, არის ორგანიზებული ასეთი ქმედებები და ხელწერა არის აბსოლუტურად ერთი და იგივე, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, რომ საქართველოში დავასრულოთ ლიბერალური ფაშიზმი, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ასეთ ქმედებას უნდა დაუპირისპირდეთ, პირველ რიგში საზოგადოება უნდა დაუპირისპირდეს და რას თავარია თვითონ ამ ყველაფრის თავი და თავი ლიბერალური ფაშიზმი, ეს იდეოლოგია უნდა დამარცხდეს საბოლოოდ ჩვენს ქვეყანაში. ეს იდეოლოგია არის ზუსტად ისეთივე, როგორც იყო ბოლშევიზმი ერთი საუკუნის წინ.
საქართველოში საბოლოოდ დამარცხდა ბოლშევიზმი და დამარცხდება აუცილებლად ლიბერალური ფაშიზმიც. შვილი ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას რუსეთს ეწოლას სთავაზობს და საამისოდ ამბობს, რომ საქართველოს სათამაშო მოედნად გამოიყენოს. რა დამოკიდებულებაა ეს ყოფილი პრეზიდენტის? ეს არის მაკეინის ინსტიტუტის აქვე სტიპენდიანტი, მის კომენტარებს არავითარი ფასი აღარ აქვს, შესაბამისად კომენტარის გაკეთებაც არ მინდა მასთან დაკავშირებით. და ბატონმა გიორგი ვაშაძემ გუშინ ისაუბრა იმაზე, რომ ოპოზიცია უნდა გაერთიანდეს და ერთიანობა შესთავაზოს მოქალაქეებს. მან ასევე ინტერვიუში ერთ-ერთ მედიასთან აღნიშნა, რომ ამის მოლოდინი აქვს ამერიკასაც. როგორ შეიძლება შეფასდეს, რამდენად არის შანსები, რომ ოპოზიცია გაერთიანდეს? ოპოზიცია არის რადიკალური ოპოზიცია, სადაც არის გაერთიანებული, ისინი არიან ერთი კოლექტიური აწმოძრაობა და მათი ერთიანობის მთავარი საფუძველი არის ის, რომ მათ ყავთ საერთო პატრონი. თუმცა ვერც ერთიანად და ვერც ცალსაკე მათ არავითარი წარმატების შანსი არ აქვს, იმიტომ რომ საზოგადოება მიცის მათი წარსული, იცის მათი აწყო და შესაბამისად კარგად შეუძლია გაიაზროს ის თუ რასთან შეიძლება იყოს დაკავშირებული ოპოზიციის თუნდაც რაიმე უმნიშვნელო წარმატება. შესაბამისად არავითარი არც ერთიანობით და არც დაშლით მათ არავითარი წარმატების რესურსი არ აქვს. ეს არის ის რეალობა, რომელსაც თვალი უნდა გავუსწოროთ. ბატონ ელეგრის საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებაზეც მინდა კითხოთ, სადაც ის საუბრობს, რომ უნდა შეძლოს ვიზო რეჟიმი დიპლომატიური პასპორტის მქონე პირებისათვის საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების არის საუბარი, როგორი არის თქვენი შეფასება? ეს არის რაღაც სამწუხარო მოვლენების გაგრძელება, საუბარია მუდმივად შანტაჟზე ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. ეს შანტაჟი არ იყო ეფექტიანი. გასული 4 წლის განმავლობაში და ვერ იქნება ეფექტიანი. ვერც ახლა ეს არის ერთ-ერთი რაც შემიძლია თქვა ამასთან დაკავშირებით. თავისთავად ასეთი დისკუსიები, უკვე დისკუსიები წარმოაჩენს იმ პრობლემებს, რომლის წინაშეც დგას დღეს ევროკავშირი. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ ევროკავშირი მალე შეძლებს ამ პრობლემების დაწლებას. რა შედეგი შეიძლება გასულიყოს ბრიუსელში შეხვედრა, შესაძლებელია თუ არა მართლაც დიპლომატიური პასპორტების გაუქმება და ამას რა შეიძლება მოხდეს? რეალურად ამის ალბათობა საკმაოდ მაღალია, მე ასე შევაფასებდი, თუმცა ამაში ვერაფერ განსაკუთრებულს ვერ ხედავ. მხოლოდ ტექნიკური საკითხია, სიმბოლური საკითხია ეს ყველაფერი. ჩვენთვის თავარია, რომ ქვეყანაში მშვიდობას არ შეექმნას საფრთხე და საზოგადოების ჩვენი ხალხის ინტერესებს არ შეექმნას საქმე. რაც შეეხება იმას, ვიღაცა ვიზას მოითხოვს საჯარო სამსახურში თუ არ მოითხოვს, ეს არის აბსოლუტურად ტექნიკური საკითხი. შეგვიძლია ვიზითაც გავიმგზავროთ ევროკავშირში და შეგვიძლია გავიმგზავროთ ვიზოდაც. ამას არავითარი არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, არსებითი მნიშვნელობა აქვს მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ჩვენ ქვეყანას უნდა შევუნარჩუნოთ კვლავაც მშვიდობა და უნდა დავიცვათ ჩვენი ხალხის ძირეული ინტერესები. მადლობა.